უნდა გახდეს თუ არა სავალდებულო ვაქცინაცია. Გამოკითხული მოქალაქეების აზრი არაერთგვაროვანია. Რესპონდენტების ნაწილი ფიქრობს, რომ მხოლოდ ვაქცინაცია COVID-19-თან ბრძოლის ეფექტური საშუალება. Ნაწილი კი აცრას ისევ სკეპტიკურად უყურებს და ამბობს, რომ აცრის მიმართ უნდობლობა აქვთ. Ვაქცინაცია უნდა გახდეს თუ არა სავალდებულო? ჩემი აზრით არ უნდა გახდეს. რატომ ფიქრობთ? იმიტომ რომ 1000 რამეა. თუ კი მე გადავიტანე. ერთი წამალიც არ მიმიღია. ხო და ჩემი აზრი ესეთია და მე ჩემი არავინ არ გაიგეთებს აცრას. ეს ყველაფერი ხდება იქიდან. იმიტომ რომ მიტინგები არ როარი და ერთმანეთს ზედასხედა. გამრავლდება. არ ვიცი, მე კი ავიცერი საჭიროდ ჩავთვალე. ვაქცინაცია უნდა გახდეს თუ არა სავალდებულო? ალბათ კი. რა ვიცი, შეიძლება მივიდეს ვაქამდე საქმე, რო იცხებოდნენ, კარგი იქნებოდა. აი.